იცი, სულ ვფიქრობ, რატომ არის ჩვენი ასაკისთვის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ აქტიურად ჩავერთოთ ქვეყნის ცხოვრებაში. უბრალოდ წიგნებიდან ინფორმაციის მიღება მოსაწყენია. გვინდა რაღაც პრაქტიკული, რასაც რეალურად გამოვიყენებთ. ზუსტად. ამიტომაც მომწონს ახალგაზრდული ინიციატივების ფორუმი. აქ არ ვართ უბრალოდ მსმენელები. ჩვენ გვეძლევა შანსი თავად შევქმნათ იდეები, რომლებიც საქართველოს მომავალს უკეთეს გახდის. მაგალითად, შეგიძლია იმუშაო ისეთ თემებზე, რომლებიც პირადად შენთვისაა მნიშვნელოვანი. იქნება ეს განათლების სისტემა, გარემოს დაცვა თუ ეკონომიკა. თან წარმოიდგინე რა მაგარია, როცა იმუშავებ ექსპერტებთან და პროფესიონალებთან ერთად. ისინი დაგეხმარებიან, რომ შენი იდეები უფრო მყარ, კონკრეტულ წინადადებებად აქციო. ეს ხომ ნამდვილი გამოწვევაა. ხო, და დებატებში მონაწილეობა. ეს ხომ უნიკალური შანსია ისწავლო შენი აზრის დაცვა და სხვების არგუმენტების მოსმენა. რაც მთავარია, აქ შენი პოვი თანამოაზრეებს, მთელი საქართველოდან ადამიანებს, რომლებსაც შენსავით უნდათ რაღაცის შეცვლა. მოკლედ, თუ გგონია რომ გაქვს იდეები და გინდა რომ შენი ხმა ისმოდეს, ეს პროექტი შენთვისაა. ეს არის შანსი გახდე არა უბრალოდ დამკვირვებელი, არამედ ცვლილებების შემქმნელი. მოდი ერთად ვიყოთ იმ დიდებული საქართველოს ნაწილი, რაზეც სულ ვოცნებობთ.